წელს და არა მარტო გიორგობის დღესასწაული. ტრადიციულად თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ შალაურში აღინიშნება ეს დღესასწაული და ტრადიციულად ტარდება ქართული ჭიდაობა, რომელიც ორგანიზებულია თელავის მუნიციპალიტეტის მიერ და არის პრიზები, ყველას ვიწვევთ დღევანდელ დღეს მოვიდნენ, ჩაერთონ სპორტულ ღონისძიებაში. ეს არის ძალიან კარგი საშუალება, რომ ერთმანეთი გაიცნონ ახალგაზრდებმა და ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვრონ. ასე რომ ეს ტრადიცია უნდა გაგრძელდეს და აუცილებელია ყველა სოფელში იყოს ასეთი ღონისძიება. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს გიორგობას. დღეს სოფელ შალაურში ვატარებთ სპორტულ ღონისძიებას, სადაც ეჯიბრებიან სკოლის ასაკის ბავშვები, ჭაბუკები 11 წონით კატეგორიაში. გამარჯვებულები დაჯილდოვდებიან მედლებით, აბსოლუტურში იქნება ცხვარი. ეს შეჯიბრი არის კიდე სხვა შეჯიბრების მოსამზადებელი ეტაპი. მოგებულები ბავშვები მიიღებენ მონაწილეობას საქართველოს პირველობაზე.